ბრაზილიაში რუსეთის, ბრაზილიის, ინდოეთისა და ჩინეთის ეგრეთ წოდებული ბრიკის რიგით მეორე სამიტი გაიმართა. ოთხმხრივი შეხვედრების ძირითადი თემა შეეხო მსოფლიო უსაფრთხოებისა და გლობალური ფინანსური კრიზისის დაძლევის საკითხებს. სამიტი ორი დღის განმავლობაში უნდა წარმართულიყო, თუმცა ჩინეთში მომხდარი დამანგრეველი მიწისძვრის გამო ჰუძინდაომ სამშობლოში დაბრუნების გადაწყვეტილება მიიღო. ამასთან დაკავშირებით დაგეგმილი ორდღიანი სამიტი ერთ დღეში დასრულდა. ხარეებმა ფინანსურ მემორანდუმს მოაწერეს ხელი, რომლის თანახმად ფინანსთა მინისტრებსა და ცენტრალურ ბანკებს გლობალური ფინანსური მხარდაჭერის მიზნით რეგიონალური ვალუტის გამოყენების საკითხების განხილვა დაევალათ. ბრიკის შემდეგი სამიტის ჩატარება 2011 წელს ჩინეთშია დაგეგმილი. ლათინურ ამერიკაში ვიზიტების შემდეგ დიმიტრი მედვედევი უკრაინაში ჩასვლასაც გეგმავს. ვიქტორ იანუკოვიჩთან შეხვედრის მთავარი თემა უკრაინისთვის ბუნებრივ აირზე ფასის შემცირება იქნება. რუსეთის პრეზიდენტის განცხადებით კიევში ვიზიტი სავარაუდოდ მაისში შედგება.